არსებობს ქალის ორი ტიპი, ერთი რომელიც აქტიურად სტუმრობს სილამაზის სალონებს და მეორე ქალები, რომლებსაც დატვირთული სამუშაო გრაფიკის გამო სულაც არ სწალიათ თავის ყოველდღიური მოვლისთვის. დღეს გადაცემა Fashion Time-ი ერთმანეთისგან ცხოვრების სტილით რადიკალურად განსხვავებულ ორ გოგონასთან ერთად სილამაზის სალონ Le Blanc-ს ესტუმრა. დღეს გადაცემა Fashion Time-ი ესტუმრა კანდელაკის 31 ნომერში მდებარე სილამაზის სალონ Le Blanc-ს და მინაკითხეთ, რომ დღეს გადაცემაში ორი გმირი ყავს. ერთი არის მანჩო გოგონა, რომელიც იმდენად დატვირთულია და იმდენად ორიენტირებულია საკუთარ საქმეზე, რომ სულაც ვერ იცლის კვირის განმავლობაში რამდენიმე საათი გაატაროს სალონში. მანჩო, მოდი გვითხარი, როგორ არის შენი გრაფიკი, რატომ არის ასე დატვირთული და რას ელოდები დღეს? ჩემი დროის განმავლობის გამო ძალიან ადვილად დავთანხმდი ამ შემოთავაზებას და რა ვიცი, მინდა რომ რაიმე შევცვალო ჩემ თავში. აინტერესებს რა გამო, ხო არ გეშინია სიახლე? არა, არა. სათხარ, ანუ ყველანაირი? აბსოლუტურად სათხარ. ნახოთ ერთი ბოლოს რა კომენტარს გააკეთებ. და მეორე გოგონა არის სალომე, რომელიც აბიტურიენტია და ემზადება სკოლის გამოსაშვები საღამოსთვის. თუ შეარჩიე ვარცხნილობან დაახლოებით თუ იცი როგორი სტილის ვარცხნილობა? დაახლოებით ვიცი როგორი სტილის ვარცხნილობა მინდა და ვაპირებ რომ სალონ Le Blanc-ში გავიკეთო ვარცხნილობა და მაკიაჟი, იმიტომ რომ ვიცი რომ ნამდვილად კარგად მოგემსახურებიან. ნახოთ გოგონებს რა პროცედურებს ჩაუტარებენ და შედეგს ძალიან მალე ჩვენ ყველა ერთად ვნახავთ. შეჭრა დავარცხნა, პედიკურ მანიკური, მელირება, კერატინი, ქიმიური დახვევა, ფოტო და ბიოეპილაცია, კოსმეტოლოგიური მომსახურებები, ვიზაჟი, სოლარიუმი. კანდელაკის 31 ნომერში მდებარე სილამაზის სალონი Le Blanc-ი უკვე ერთი წელია რაც ქართულ ქალბატონებს და არა მარტო მათ სალონური მომსახურებების ფართო სპექტრს თავაზობს. ჩო იმ გოგონათა რიცხვს მიეკუთვნება, რომლებიც ვერასდროს ვერ ახერხებენ სალონში მისვლას, განტვირთვას და საკუთარ გარეგნობაზე ზრუნვას. თუმცა დღეს Le Blanc-ის სტილისტებმა ეგრეთ წოდებული შატუშის მელირებითა და მაკიაჟით მანჩოსგან ნამდვილი დახვეწილი და ელეგანტური ქალბატონი შექმნეს. სალომე კი აბიტურიენტია და სკოლის დასრულების აღსანიშნავი საღამოსთვის ემზადება. Le Blanc-ში თინეიჯერ გოგონა საკმაოდ მიმზიდველი და რაც მთავარია მოდური ვარცხნილობა და მაკიაჟი გაუკეთეს. ლამაზი ოქროსფერი რუჟის მისაღებად კი სალომემ რამდენიმე წუთი უახლეს სოლარიუმის აპარატჩიც გაატარა. ირინა, როგორ მოგწონს შედეგი? მე მგონი ნამდვილად მივაღწიეთ იმას, რასაც გეგმავთ. ეს ჩემთვის უცხო ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ყოველდღიურად ასეთ შედეგებს ვახწევთ ხოლმე და ნამდვილად არ გამკვირვებია. ხოლო მოდი მითხარი, როგორ შეაფასებდი? მე ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზია, რაღაც უცხო სტილი არის თქმებზე და მე მაკიაჟი ძალიან მაკეტზე. ბანკეტისთვის კი ნამდვილად. და მანჩო, შენი სახე რო დავინაყე, იყავი აღფრთოვანებული. როგორ მოგწონს შენი თავი მაკიაჟი? ძალიან მომეწონა. მართლა ძალიან მომეწონა. მოკლედ, მინდა იცოდეთ, რომ სილამაზის სალონი Le Blanc-ი ის ადგილია, სადაც თქვენს გარეგნობაზე მხოლოდ პროფესიონალები ზრუნავენ. Le Blanc-ში ნებისმიერ ეძლევა შანსი განიტვირთოს და საკუთარ თავზე გამოსცადოს მსოფლიო სილამაზის ინდუსტრიაში არსებული ყველანაირი მომსახურება.